მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროსარხის სტუმრებო, ტაროსარხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროსარხზე, რომელზედაც თქვენთვის გაიშლება აი ეს ულამაზესი ტარო. Და მთლიანად თქვენ იქნებით წამყვანი დღევანდელი ჩვენი საჯარო გაშლისა. Რაც თქვენ გნებავთ, რაც თქვენი სურვილი, აი ახლა რასაც ისურვებდით, ხო? Აი იმაზე უნდა გავშალოთ ჩვენ და იმაზე უნდა მიიღოთ პასუხები. Ეს არის ერთგვარი ტრანსცენდენტული თამაში. Როცა დასრულდება საჯარო გაშლა, მომწერეთ თქვენი შაბეშდილება. Როგორ მოგეწონათ? Გავიმეოროთ თუ არა მსგავსი ფორმატით საჯარო გაშლა და ასე შემდეგ. Ესე იგი, მე ახლა ავჩეხავ ამ დასტას და ყველაზე აქტუალურ შეკითხვებს დაგისვავთ. Ყველაზე აქტუალურ შეკითხვებს. Da, amastan dakavshirebit amovighep tito-tito arkans. Nu es aris mzgavsi rogorc pirdapiri chartva, magram sajaro gashla. Tken kho itsit rats gindat, kho? Kho itsit rats gsurt gulshi. Zogsunda sheqvarebulis dabruneba, zogsunda samsakhuris agadgena, zogsunda akhali samsakhuri, zogs khelpasis momateba, zogs jamtelobis problema aqs asi shemdeg. Tken qela mitsit es, kho? Მიმდინარეობს საჯარო გაშლა. Მე დავსვავ აი ამ შეკითხვებს, ძირითადად რა შეკითხვებით და რა პრობლემებით არის საზოგადოებაში და აი ეს პასუხები იქნება თქვენი. Აი ეს. Აბა მოემზადეთ. Დაჩით ვიდეოს ბოლომდე, შეიძლება თქვენთვის ამოვიდეს ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაცია. Პირველი შეკითხვა. Რას აპირებს ეს პიროვნება? ჩაფიქრებული პიროვნება. Რატომ ვსვავიცით აი ამ შეკითხვას? Იმიტომ რომ ძალიან ბევრს აინტერესებს. ძალიან. Რას ფიქრობს, რას აპირებს თქვენს მიერ ჩაფიქრებული პიროვნება? ვნახოთ. Შეიძლება ორი არგანის დამატებაც დამჭირდეს. Რას ფიქრობს, რას აპირებს პირველი არგანი? Პირველი შეკითხვა, პირველი პასუხი ამ შეკითხვაზე. Რას აპირებს? Ნახეთ რა ამოვიდა. Თასების სამიანი. Სამი თასი ამოვიდა. Ეს არის რასაც ფიქრობს ეს პიროვნება. Მას სურს რომ ეს ურთიერთობა გაგრძელდეს, მას სურს რომ ისევ იყოთ ბედნიერი. Აი ესეთი სურვილი აქვს. Აი ამას ფიქრობს. Მოდით დამატებით არგანსაც მივუდებ გვერდით. Ai akamovida 21 arkani. Ეს არის სურვილი ამ პიროვნების, რომ განვითარდეს ეს ურთიერთობა. Ნახეთ, როგორ იზიდავთ ამ პიროვნებას. Ეს არის მერვე არკანი ტაროში და ეს ნიშნავს ქალის მხრიდან ძლიერ ქალს, რომელიც იზიდავს საწინააღმდეგო სქესს. Მოკლედ, აი ამ შეკითხვაზე პასუხი ასეთი იყო. Რას ფიქრობს, რას აპირებს თქვენთან ურთიერთობის გაგრძელებასთან დაკავშირებით? Აი ესეთი ინფორმაცია ამოვიდა. მეორე შეკითხვა, ჯერ ავჩეხოთ. მეორე შეკითხვა. Მისი ნავიჯები თქვენკენ როდის გადმოდგავს? თქვენკენ ნაბიჯებს ვნახოთ აბა. როდის და საერთოდ თუ გადმოდგავს ნაბიჯს? პერსპექტივა. ეს შეკითხვები არ არის ერთი და იგივე ადამიანზე. აი მაგალითად ეს შეკითხვა ეხება იმ წვილს, რომლებიც დროებით დაშორებულები არიან ერთმანეთს. Ანუ პაუზა მათ ურთიერთობაში. Ვნახოთ. მისი ნაბიჯები, აბა ვნახოთ თქვენკენ. მისი ნაბიჯები, ნახეთ. ამ ადამიანს სურს ნაბიჯის გადმოდგმა, მაგრამ რატო იკავებს თავს? იკავებს თავს ეს პიროვნება, არადა ძალიან უნდა ისევ ურთიერთობის გაგრძელება, მაგრამ როგორ უნდა, რატო უნდა, რა ჩანაფიქრი აქვს? აბა ვნახოთ, რა ჩანაფიქრი აქვს.
am pironebas didi survili aqs tventan urtiertobis gagzelebis da amistvis qvelapers gaaketebs rom gagzeldes es urtiertoba ekhla mi ak mainteresebs misi survili rom sul iqos tkvens gvertit anu daujaxeba vnakhot daujaxebis survili am pironebis daujaxebis survili ეს თქვენ თვითონაც შეგიძლიათ ჩაუტაროთ ტესტი, ამას არ გაჩვენებთ ამ პასუხს, რომ არ დაპროგრამდეთ. Და რომ უთხრათ, რომ აი რომდენი უნდა ვიყოთ აი ასე. Მე მინდა შვილი, მე მინდა მყავდეს ოჯახი, ქმარი. Შენ რა სიტყვი, რას ფიქრობ ამაზე? Და თქვენ დააკვირდით მის სახეს, მის სიტყვებს, რა სიტყვის. Და თქვენთვის ეს ყველაფერი გახდება ნათელი. Მისი განწყობა დაოჯახებასთან დაკავშირებით. Ასე რომ რაც თქვენ უნდა გააკეთოთ, იმას ვერ შეცვლის ტარო. შემდეგი შეკითხვა. როგორი გრძნობთ თავს მასთან ერთად? აბა ვნახოთ. ეს შეკითხვა ეხება უკვე მათ, ვისაც ვინც ჯერ შორ არიან ერთმანეთისგან და აპირებენ გაცნობას. Ეს შეკითხვა არის მათვის. Როგორი გრძნობთ თავს მასთან? Აბა ვნახოთ. Როგორი ურთიერთობა იქნება ეს? Აბა შევეკითხოთ. Მაგალითად, ქალბატონს მოეწონა მამაკაცი და ჯერ არ გაუცნია ახლოდან, ხო? Ამ პირიქით მამაკაც ქალი. Ჯერ არ დაახლოებულან. Როგორი გრძნობთ თავს მასთან? Ეს შეკითხვები ეხება როგორც ქალბატონებს, ასევე მამაკაცებს. Როგორ იგრძნობთ თავს მასთან? Ეს არ არის თქვენი, ეს არ იქნება თქვენი ბედი, თუმცა ძალიან როგორ ვთქვა, ძალიან მაცდური და ძალიან შარმიანი ადამიანი ბრძანდება. Აბა ვნახოთ. Ხო. Მოდით დავიტოვებ უფლებას და აი ამ ამასაც არ გავამხელ კარგით, იმიტომ რომ რაც თქვენ უნდა დაინახოთ და ამოიცნოთ ამ ურთიერთობაში, ის უნდა დაინახოთ თქვენ. ეს როგორც გამოცდა თქვენთვის, აი ესე იქნება. რაღაც უნდა დაინახოთ, რაღაც უნდა შეამჩნიოთ, რაღაცა უნდა ამოიცნოთ. ეს არის ცხოვრება, ხო? ეს არის ცხოვრება. თუ არ გაიცანეთ, თუ არ დაახლოვდით, ისე ვერც გაიგებთ როგორია. შემდეგი შეკითხვა. აი ეხლა ვისანაც ხართ, მისი გრძნობები თქვენს მიმართ. ძირითადად მისვალთ აროს იმ შეკითხვებს, რომელიც არის აქტუალური და ძალიან ხშირად მისვავენ ამ შეკითხვებს, უბრალოდ უსვავენ ტაროს ამ შეკითხვებს ძალიან ხშირად. თქვენს გვერდით მყოფი ადამიანი როგორი გრძნობებით არის თქვენს მიმართ? ნახოთ. როგორი გრძნობებით არის თქვენს მიმართ? ნახოთ. თქვენს გვერდით ვინც არის? ამ პიროვნებას ცოლშვილი ყავს გაშვებული, უბრალოდ ერთი ოჯახი ყავს გაშვებული უკვე. მოკლედ, ეს ადამიანი არის თავისუფლების მოყვარე, ძალიან პატივ მოყვარე, უყვარს თავისუფლება, ნუ რა ვქნათ, ეხლა უყვარს ყველას, გვიყვარს, მაგრამ ნუ ამას განსაკუთრებით უყვარს. ეხლა რო ვთქვა, რომ ამ პიროვნებას ძალიან დიდი გრძნობები აქვს თქვენს მიმართ, აქ არ ვიქნები მართალი და არც გაჩვენებთ ამ პროგრამას, იმიტომ რომ თქვენ თვითონვე ეხლა მიხვდებით, ვიზედაც ვსაუბრობ, ეს ყველას არ ეხება, თქვენ თვითონ მიხვდებით, ყველას გაქვთ უკვე არსებულ სიტუაციაზე პასუხები. Ნუ რაფერს ნუ დააბრალებთ ტაროს, აი ტარო მითხრა და ტაროსგან გავიგე, ტაროლოგისგან გავიგე ეს ინფორმაცია. Არა ბატონებო, მასე არ არის. ყველაფერზე პასუხი გაქვთ თქვენ, ისევ და ისევ თქვენ. თქვენ ძალიან კარგად იცით თქვენს პარტნიორს, რა გრძნობები აქვს თქვენს მიმართ. აქ არის რაღაცა კითხვის ნიშნები ამ პიროვნების მხრიდან, მისი საქციელი, მისი ფიქრები, მისი გაურკვეველი საქციელი, ხან რომ დაიკარგება, ხან რომ გამოჩნდება, ხან რომ რბილია ხასიათებით, ხან რომ ცივია ხასიათებით, აი რაღაცა ესეთი. ხან რომ გულუხვია და ხან კიდე ძუნწი და ასე შემდეგ. მოდი ვნახოთ ამ პიროვნების შენარჩუნება. რაღაცა ინტერესები აქვს ამ პიროვნებას და აქაც თქვენთვის მომინდვია ეს სიტუაცია. არ გავამხელ ტაროს ინფორმაციას. შემდეგი შეკითხვა.
ძირითადად რასაც მისვლავენ ხოლმე შემკითხველები არის ეს როგორი ვარ მის თვალში აი ეს როგორი ვარ მის თვალში ნახოთ აბა როგორი ხართ როგორი გოგო თუ როგორი მამაკაცი ხართ მის თვალში მოდით ჯერ ქალბატონებისთვის შევეკითხოთ როგორი ქალბატონი ბრძანდებით მის თვალში შევეკითხოთ აბა როგორი ქალბატონი ბრძანდებით მის თვალში შევეკითხოთ მაგარი სექსუალური ქალბატონი და ბედნიერია თქვენთან ამ მიმართულებით რაც შეეხება გრძნობები აბა მისი ნახოთ გრძნობები ანუ მენტალურად გულით სულით ხო მარტო წელსქვევით სიამოვნება და სიყვარული არ არის ურთიერთობა ნახოთ აბა გულით და სულით მისი ურთიერთობა თქვენთან ძალიან მოსწონხართ თქვენ და თქვენთან არის აი როგორც ძალიან აი როგორ გითხრათ ისე გრძნობს თავს რომ აი წარმატებული აი თითქოს ყველაფერში თქვენგან რომ წავა აი მიფრინავს აქტოვანებულია ენერგიულია გაციცხრონებულია გახარებულია ნუ რაღაც აი ესე მოქმედებს თქვენთან ურთიერთობა ეხლა ნახოთ მისი სერიოზული დამოკიდებულება თქვენს მიმართ მისი სერიოზული დამოკიდებულება თქვენს მიმართ ეხლა ამ ეტაპზე ამ პიროვნება სერიოზული დამოკიდებულება არავის მიმართ არ შეუძლია და მათ შორის არც თქვენს მიმართ იქნებით ერთად მანამდე სანამ იქნებით სანამ არ მოგწყინდებათ ერთმანეთი აი ესეთი ინფორმაცია ამოვიდა ანუ ეს არის შეკითხვაზე პასუხი როგორი ხართ მის თვალში მისთვის როგორი ხართ მისთვის ხართ სექს სიმბოლო ასე ვთქვათ სექსუალური ნუ სექსუალური პარტნიორი ხართ და სხვა არაფერი ესეთ რა არის ახლა შეიძლება ვიღაცისთვის ეს მისაღები იყოს ეს პასუხი ვიღაცისთვის არა ვიღაცას არაფრის ცვლილება არ უნდოდეს შეიძლება თავის ცხოვრებაში და მოსწონდეს ესეთი ცხოვრება ვიღაცას უნდოდეს მხოლოდ დაოჯახება და ასე შემდეგ შემდეგ მამაკაცისთვის ახლა მამაკაცებო როგორი ხართ თქვენ თქვენი რჩეული ქალბატონის თვალში აბა ნახოთ როგორი ხართ და რა საფასებს თქვენში როგორი ხართ თქვენ აბა როგორი ხართ ჩემო კარგო და ძალიან გულდაწყვეტილია რომ შეიძლება დაკარგოთ თქვენ იმიტომ რომ თქვენი დამოკიდებულება რაღაც არსებული სიტუაციის მიმართ ცოტა არ მომწონს აქ თქვენ იყურებით განზე სხვაგან ნუ მოკლედ მისგან გასვლას აპირებთ რაღაც ისე ვამჩნევ თქვენ გასვლა გინდათ ამ სიტუაციიდან თქვენ არ მოგწონთ ეს სიტუაცია თქვენთვის რაღაცა ნერვიულობთ ფოთავთ განერვიულებთ მისი ლაპარაკი მისი ქცევები რომელიც ცოტა არ იყოს აი ამ თქვენ შორის ურთიერთობას როგორ გითხრათ გამოსასწორებელს ხდის რაღაც სამკურნალოს ხდის იცით სამკურნალოს ახლა კარგად გამიგეთ ესე იგი საჭიროებს ეს ურთიერთობა რაღაც გადახალისებას იცით რეაბილიტაციას რეანიმაციას გაცოცხლებას ну რაღაც აი ასეთი ძალიან გამძიმებული ურთიერთობა და მე ვფიქრობ რომ აქ არის უბრალოდ სიყვარულის ნაკლებობა სიყვარულის დეფიციტი შემდეგი შეკითხვა ნახოთ აბა შემდეგი შეკითხვა არის ასეთი რამდენად ბედნიერი იქნებოდით მასთან ერთად რომ ყოფილიყავით რამდენად ბედნიერი იქნებოდით მასთან სულ აი ოჯახურ სიტუაციაში ერთად რომ ყოფილიყავით ნახოთ რამდენად ბედნიერი იქნებოდით მასთან ერთად ოჯახურ სიტუაციაში ძალიან ბედნიერი იქნებოდით თქვენ პირადად მაგრამ ეს არ მოხდა ხო არ მოხდა ეს რომ თქვენ არასრულდა თქვენი აი ეს სურვილი ეს უკვე ეხება ორივეს როგორც ქალბატონებს ასევე მამაკაცებს კარგით შემდეგი შეკითხვა ჯანმრთელობასთან დაკავშირებით შევეკითხოთ მოდით ჯანმრთელობასთან დაკავშირებით ვისაც აქვს ჯანმრთელობის პრობლემა თქვენს ჯანმრთელობას როგორ ხედავს თქვენი გამოჯანმრთელების პერსპექტივა შეიძლება არ უნდა ვსვავდი ამ შეკითხვას მაგრამ მოდით გავრისკავ და გავუბედავ იმედია რომ რაც არ უნდა პასუხი იყოს არ დაპროგრამდებით არ შეგეშინდებათ უბრალოდ მივიღოთ ეს
როგორც გართობა, ვერთობით. მოდით ვნახოთ. გამოჯანმრთელების პერსპექტივა. გამოჯანმრთელების პერსპექტივა. დიახაც ერთი წამით მეორე არ განსაცმიუდებ. აჰა. სამართლიანობის არკანი, რასაც თქვენ გადიხართ აი ეხლა, ის არის კარმული სიტუაცია, თქვენი აი პრობლემა, ჯანმრთელობის პრობლემა, ეს არის სამყაროს მიერი, ასე ვთქვათ, თქვენი ბიოველის გასაწმენდად მოვლენილი თქვენთვის. ვნახოთ შემდეგ გამოჯანმრთელება, რა თქმა უნდა, გამოჯანმრთელება უმაღლეს დონეზე. Gasuptaveba, biovelis, gacis krovneba, energiis mosula. Da, ai tkven dagavits qdebat es qvelaperi da ai amavandqopobastan ertat tsava qvelaperi is problema rats tkven koniat tsarsulshi. Imdenat kargi arkani amovida bolos. Ze. Ai eseti 19 arkani mze taroshi. Es aris gamojamrtelebis, bedinierebis da sruqopilebis arkani. Კარგით, რასაც თქვენ გეგმავთ უახლოვეს მომავალში, მე მიყვარს ეს შეკითხვა პირადად. პირადად მე. Რასაც თქვენ გეგმავთ უახლოვეს მომავალში, პერსპექტივა ამ ჩანაფიქრის ასრულების უმაღლეს დონეზე. აბა ვნახოთ ამ ჩანაფიქრის ასრულება უმაღლეს დონეზე. Ერთი ორი სამი წასვლას აპირებთ გზასთან დაკავშირებით. Პრობლემა ხომ არ არის გასთან დაკავშირებით, მამაკასთან დაკავშირებით პრობლემა. Აი მამაკასთან დაკავშირებით გაქვთ რაღაცა ჩანაფიქრი. Და აქაც ჩახართ, აქაც აი სიტუაციაც ისე გადაიჭრება, ისე დაлагდება, როგორც თქვენთვის იქნება მისაღები, აი ეს დაიმახსოვრეთ. Შეიძლება დაშორდეთ, შეიძლება დარჩეთ. Ორივე ვარიანტი, თუ დაშორდებით, ესეც მისაღები იქნება. დაიმახსოვრეთ, თუ დაშორდებით, ეს იქნება თქვენთვის მისაღები. Სამყარო ესე ჩათვლის საჭიროდ. Თუ გაგრძელდება ეს ურთიერთობა, ესეც მისაღები იქნება, იმიტომ რომ სამყარო ესე ჩათვლის საჭიროდ. Აი ასეთი პასუხი ამოვიდა. Ორივე უნდა მიიღოთ ნერვიულობის გარეშე. Თუ ეს ადამიანი წავა, ძალიან მშვიდად უნდა მიიღოთ, იმიტომ რომ ნუ ესე მოინდომა სამყარომ, იმიტომ რომ სამყარო ჩვენ ვუყვარ ვართ, ჩვენ გვიფრთხილდება და ესე არის საჭირო. Რაც ხდება, ყველაფერი ჩვენთვის ესეა საჭირო. აი ეს გაითვალისწინეთ, რომ აღარ ინერვიულოთ. Ეხლა ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით უფრო გაფრთხილებული, შეიარაღებული, დამშვიდებული, რაც არ უნდა მოხდეს, აღარ ინერვიულებთ. Აღარ ინერვიულებთ, იმიტომ რომ ნებისმიერი სიტუაციისთვის თქვენ უნდა იყოთ მზად. Და აი გულზე ვიდან უნდა მიიღოთ ეს ყველაფერი. Და ბოლოს შევეკითხოთ, სამყაროს თანადგომა როგორია თქვენთვის, ხო? Როგორ გიდგათ სამყარო გვერდით, როგორ გფარველობთ და ასე შემდეგ. ღვთის ფარველობა, იგივე სამყაროს ფარველობა. უმაღლესი ძალები, ზეციური მასწავლებლები, ზეციური ფარველი ანგელოზები, სხვადასხვა ხშირად მიმართეთ თქვენს ფარველ ანგელოზს, რომ უფრო დაგიცვათ, უფრო გვერდით გედგათ. Დაგიცვათ უარყოფითი ადამიანებისაგან, ავადმყოფობისაგან და ყველანაირი პრობლემისაგან. დაგახსენდეთ ხოლმე. ყველა ადამიანს ყავს თავისი მფარველი ანგელოზი. Მოდით ვნახოთ აბა თქვენი მფარველი ანგელოზი როგორ დგას თქვენთან. Ამას შეხედეთ, აი. ამოვიდა ქურუმი. Ეს არის ზეციური, ну, რა თქმა უნდა, ეს არის ზეციური ძალები, რომლებიც თქვენ გიცავენ. Როგორ ამოვიდა ამ შეკითხვასთან დაკავშირებით, ხედავთ ზუსტად ეს პასუხი. Რაც გჭირდებოდათ. Აი, ასეთი მფარველი ყავთ თქვენ, ვინც ახლა მიყურებთ მე. თქვენთვის არის ეს ინფორმაცია. ჩემი არხი გამოწერილი აქვს 10000, ახლა მეკითხეთ, 10767 ადამიანს. Ეხლა ამ წუთში მე ამდენი ადამიანი არ მიყურებს. ვიღაცა შეხედავს ამ ვიდეოს, ვიღაცა არა. აი, ვინც შეხედავს, მათვის არის ეს ინფორმაცია. Ასე რომ,
გილოცავთ შემოკარგებო ამ შვენიერ ძვირფას ინფორმაციას. თქვენი მფარველი, ზეციური მფარველი ანგელოზები და ზეციური მფარველი მასწავლებლები არიან თქვენს გვერდით. Amași დარწმუნებული იყავით, იმიტომ რომ ისეთი პასუხი ამოვიდა. Არ დამჭირებია არც მეორე არგანი, არც მესამე არგანი და ასე შემდეგ. Ეგრევე ამოვიდა ეს პასუხი. Შეგიძლიათ დასკრინოთ, გადაუღოთ სურათი, ფოტო და შეინახოთ თქვენს მობილურებში. Რომ იყოს გზამკვლევი თქვენთვის აი ეს ინფორმაცია. Დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ მისმინეთ. თქვენთვის გაიშალა ოქროს დარო. Ეს იყო ტრანსცენდენტული თამაში. Ყველას გაქვთ რაღაცა ჩანაფიქრი. Მე ვსვავდი შეკითხვებს და ვიღებდი არკანებს და თქვენ გამცნობდით აი ამ ინფორმაციას. Ვიღაცაზე რეზონირდებოდა, ვიღაცაზე არა, ვიღაცას ენიშნებოდა ეს ინფორმაცია, ვიღაცას არა და ასე შემდეგ. Დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ ჩემთან ერთად ხართ. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დააწკაპეთ, დაალაიქეთ. Titoul lui Tkveni Madlire Bauțile Belia pe Rurik și Tkven Twis, Daros Twis, Cem Twis, Ugurța Motivație, Ute Daros Arhis, Armate Bagani Tarebis Twis. Personal urat, Daros Gardis Gașlis Surul Tatis, Visa Smoge Surul Vatrat Kmaunda, Daros Gașla Cem Tan, Cegizliat Damire Kotami Mesijot, Daut Kot Trusati, Dat Kven Twis Gașalo Daro, WhatsApp și Viber și Messenger și Skype și Telegram și Romeli aplicațiați Gakut. Momțeret, dau tkvat dros saati da tkventvis gavshalot daro tkvensave shekitkhvebze. Minda gisurot chamrtveloba, betnieriba, karkatqopna. Chemi telefonis nomeria 599-577-343. Vimeoreb 599-577-343. Gisurebt chamrtvelobas, betnierebas, karkatqopnas da khvtis parvelobas. Mama va să-i